აჭარის განათლების და ჯანდაცვის სამინისტროება მიზნობრივი პროგრამების პრეზენტაცია დაასრულეს. დღეს შეხვედრა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში გაიმართა. პროგრამები მინისტრების მოადგილეებმა წარადგინეს. წელ ხელვაჩაურში რამდენიმე სკოლის რეაბილიტაცია გათვალისწინებული, ასევე სკოლებში, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეები სწავლობენ, გადამზადებული პედაგოგების დამატება იგეგმება. ჯანდაცვის მიმართულებით კი ლევან გორგილაძემ იმ სიახლეებზე ისაუბრა, რასაც უწყება წელს გეგმავს. მათ შორის სახსრების მკურნალობაზე, კარდიოდეფიბრილატორების იმპლანტაციის ოპერაციის დაფინანსებაზე და ონკოპა ციენტების ინდივიდუალურ დახმარებაზე. ასევე ცნობილი გახდა, რომ 200,000 ქულაზე ზევით სოციალურად დაუცველ ოჯახს, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამებში ვერ მოხვდა, მკურნალობას ადგილობრივი მუნიციპალიტეტი დააფინანსებს. პროგრამების პრეზენტაცია სოფლის ექიმები, სკოლების დირექტორები და შესაბამისი განყოფილებების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. დაახლოებით 20 პროგრამას ვამუშავებ და რომ ჩავჩეხოთ, გამოდის დაახლოებით ქვეპროგრამები ჩათვლით 50,000 ქვეპროგრამა. დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო ჩვენ, რომ ჩვენ გავაცანეთ ძირითადად 2014 წელს რა სამუშაოები გავწიეთ და ძირითადი ამოცანები 2014 წელსა. სამი სკოლის მშენებლობა მიმდინარეობს, ორი სკოლის მშენებლობა საჭარაში ვიწყებთ წელს და დაახლოებით 5 თუ 6 სკოლის რეაბილიტაციას და 7 სპორტული დარბაზის რეაბილიტაციას. ჩვენი პრიორიტეტი ისე რჩება ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის საკითხები. ქალკული მნიშვნელოვანი ცვლილებები არის პროგრამებში და ძირითადად ეს ეხება უფრო მეტი მასშტაბით მომსახურებას და ასევე თანადაფინანსების წილის შემცირებას მოხალახის ბენეფიციარის მხრიდან. განსხვავებული არის მიდგომები და თითოეულ პროგრამაში არის შეწყვეტილი ცვლილებები. პროგრამები გაფართოვდა შიგნით. ის პროგრამები, რაც ხორციელდება ავტონომიურ რესპუბლიკაში, ჩვენთან ხელვაჩაურში მუნიციპალიტეტში, კერძოდ, უნდა იქნას მოსახლეობამდე მიტანილი და ინფორმირებული, რომ მე ნამდვილად ვიცი, ბევრმა მოსახლეებმა მართლაც არ იცის, რომ თუ რა დახმარებას უწევს მას, ასე ვთქვათ, სახელმწიფო და ნიჰილისტურად არიან განწყობილი.